გამარჯობათ მეგობრებო. საბუზისო პითონს მინდა დაუბრუნდე. დიდი ხანია მინდოდა ჩამეწერა ვიდეო გაკვეთილი ისეთ ფუნქციებზე, როგორებიცაა map და filter. Რა განსხვავებაა მათ შორის, ხო? ეს არ არის advanced თემა, ეს არის საბაზო თემა, საბუზისო თემა და მოდით ვნახოთ რას აკეთებს ეს ფუნქციები და რა განსხვავებაა მათ შორის. დავიწყოთ. ესე იგი, პირდაპირ შევუდგეთ მაგალითებს, მოდით დავამახსოვრებ ფაილს და ნახოთ საქმეში თუ როგორ იქნება ის ისინი წარმოდგენილი, ხო? Მოდით დავამახსოვრებ ესე. Და აი მაგალითად გვაქვს, ნუ რაღაცა სია. Აი რამე რიცხვების მთელი ან თქვა სტრინგების სია, სტრინგების სია, ხო? თქვა numbers. Ავიღოთ და ну, თქვათ გავწეროთ 1 2 3 და ასე შემდეგ თქვათ. Ну, იყოს 4-იანიც string, ხო? Და map ფუნქციის გამოყენებით მე ამ string-ების ამ string-ების სიას გარდავქმნი integer რიცხვებად, ხო? Ну, სხვადასხვა გზები არსებობს Python-ში, რა თქმა უნდა, ამის, მაგრამ აი map ფუნქცია რო უნდა, ხო, ეს გვაინტერესებს. Როგორ შეიძლება გაკეთდეს, აი თქვათ result სიტყვაზე, და აქ დავწერთ map. Პირველ არგუმენტად, ესე იგი, map ფუნქციას, ну, ძირითადად ორი არგუმენტია. Პირველ არგუმენტად წერთ უშუალოდ ფუნქციას, რომელიც დაამუშავებს მოცემულ დატას, ხოლო მეორე არგუმენტად უშუალოდ დატას უთითებთ, ხო? Აი თქვათ გვინდა გარდაქმნათ ინტეჯერებად, ხო? თელ რიცხვებად. Да, int და შემდეგ უშუალოდ data, data გვაქვს numbers. Აი დავგვირდით ისევ, ანუ ეს ფუნქცია ფაქტიურად დაივლის ამ numbers დატაში და გარდაქმნის თითოეულ ელემენტს ინტეჯერად. Მაგრამ რა უნდა გვესმოდეს? ესე იგი, ახლა პირდაპირ თუ მე ვეცდები ამის დაპრინტვას, ხო? Მივიღებთ, მოდით გავუშვათ და ვნახოთ. Მივიღებთ უცნაურ შედეგს. Გავუშვათ test py, ხო? Მივიღეთ ასეთ map object-ს, ანუ სინამდვილეში აქ ხდება გამოსხველობა გენერატორის მუშაობა და საბოლოო ჯამში ამ result-ში ჩვეულებრივი ლისტი სია კი არ გვაქვს, ან ჩვეულებრივი თქვა ინტეჯერების ნუსხა, ან კორტეჟი მაგათ. Არამედ გვაქვს აი ესეთი რამ, აი ტიპიც რო map class-ის ობიექტია, რომელიც ესე იგი გენერატორი გამოსახულება გენერატორის ნაირად მუშაობს. Მე ერთ-ერთ გაკვეთილში საბაზისო Python-ში მქონდა გენერატორებზე საუბარი, გამოსახულება გენერატორებზე და შეგიძლიათ იქაც ნახოთ უშუალოდ რა წარმოადგენს ეს გენერატორი. მაგრამ ნუ მე აქვე გაჩვენებთ ახლა მაგალითად ამის ალტერნატიულ გამოხსნას, ხო, ასე თქვა. Აი თქვათ result 2 რო ავიღოთ, ხო? ასე და რას აკეთებს ის იმ map-მა რა გააკეთა? სინამდვილეში გააკეთა იგივე, რასაც მე ახლა დავწერე. გამოსხულება გენერატორს გამოფერებ. Int თქვათ i for i in numbers, ხო? Numbers. ესე. Აი ესეთი გამოსხულება გენერატორი. ანუ ფაქტიურად აბსოლუტურად იგივე გააკეთა და მივიღეთ აქაც კლასი გენერატორის კლასი. Da, აქ result თუ დაუბეჭდავთ, მივიღეთ ფაქტიურად იგივე შედეგს. Ისევ და ისევ, ესე იგი, ესე გენერატორის მიერ დაგენერებულ ობიექტს. Ეხლა გენერატორების თემა თუ გახსოვდა, თუ არ გახსოვთ, აუცილებლად ნახეთ, როგორ შეიძლება მივაწვდინო, როგორ შეიძლება მივწდეთ შედეგს, ხო? ანუ მნიშვნელობებს, ხო? და არა ესეთ გაურკვეველ მნიშვნელობებს, ხო, map object რაღაცა გარკვეულ მეხსიერების გარკვეულ მონაკვეთში, ხო? შეგვიძლია გავაკეთოთ შემდეგნაირად. მე ამას წავშლი, ახლა როგორც გითხარით, მსგავსად მუშაობს, როგორც გამოსახულება გენერატორი map ფუნქცია. მაგრამ შეგვიძლია მივაკითხოთ ამას მოკლედ აი ეს next იტერატორით, ესე next result, ხო? Next, ესე იგი, აიღეს ჯერ გამოიძახეს მოკლედ ამ ფუნქციას და აი ამ ლისტში აი ამას გარდაქმნის და დაბრუნებს ერთიანს. ერთი პირველი ერთი ნაბიჯი გადავდგით. ფაქტიურად ახლა მე თუ გავუშვებ ამ ფუნქციას, მივიღებ აი პირველ მნიშვნელობას, რომელიც იქნება დამუშავებული აი იმ ფუნქციით, აი იმ დატაზე. Თუ აქ ახლა next-ებს გავაგრძელებთ ჩვენ, ხო, აი ეს next, რამდენი next-ით იქნება იმდენ ნაბიჯს გადადგას. პირველ ჯერზე ეს იქნება, შემდეგ ეს, ანუ ახლა დაიბეჭდება 1 2 3. სამჯერ იქნება გამოძახებული int ფუნქცია და დატასაც სამ ელემენტს დაურჩეს, ასე ვთქვათ.
ახლა უფრო მარტივი გზაა, ახლა ყველა ელემენტის გამოტანა თუ გინდა, მაინდა მაინც შეგვიძლია ციკლი გავაკეთოთ, ხო? აი თქვა for item იყოს in result სიტყვაზე და დავპრინტოთ ეს item. მაშინ უკვე მივიღებთ აბსოლუტურად ყველა ელემენტს დაულის ეს ფუნქცია ყველა ელემენტს ამ დატაში და ნუ გარდაქმნის ინტეჯერებად და ნუ უკვე დაბეჭდავს ეკრანს. ახლა თუ ასეთი სახე არ გვინდა გამოტანა და შენახვა გვინდა, მაგალითად შეგვიძლია CSS-ით შევინახოთ, ან კოდში შევინახოთ, ან CSS-ში შევინახოთ. მოდი თავიღოთ data ვთქვათ და ესეთ რამეს არ ვღოთ list result. აი result-ში რაც არის ის გამოსახული გენერატორის მაგვარი, აი map ობიექტის მაგვარი კონსტრუქცია, ეს გარდაქმენი გაუშვი და გარდაქმენი მასში არსებული მნიშვნელობები საბოლოო ჯამში C-ის ელემენტებს, ხო? და ნუ დავბეჭდოთ ეს data, თქო. აი აქ თუ გაუშვით ამას, მივიღეთ ჩაულებრივ C-ს. აი ესეთი საინტერესო ფუნქცია და ამ ფუნქციაში ახლა რა არის მნიშვნელოვანი? აუცილებლად, აი კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ აი აქ ამ ფუნქციაში პირველ არგუმენტად, სადაც ფუნქციას უთითებთ, იქ ფუნქცია კი არ უნდა გამოვიძახოთ და გაშვება კი არ უნდა გავაკეთოთ, მისი არამედ უნდა დავლინკოთ, ეს ფაქტიურად დალინკვას ვაკეთებთ. რომ უთითებთ, აი ეს ფუნქცია თავის დროზე, აი next როდესაც იქნება გაკეთებული, ანუ ციკლით როდესაც იქნება გამოძახებული, აი მაშინ უნდა ამუშავდეს და მოკლედ დავუაროს აი ამ ობიექტის კონკრეტულ პოზიციას. ხოლო აი ეს არ გააკეთოთ. ჩხილები აქ ზედმეტობა. ეს არ ეხება მარტო ინტეჯერ ფუნქციას, ეს ეხება აბსოლუტურად ყველა ფუნქციას აქ სადაც ჩავსვით. ანუ გამოძახება არ გააკეთოთ, ანუ შეგახსენეთ, რომ ფუნქციის გაშვება არის ჩხილებით, ფუნქციის აი დალინკვა უბრალოდ. ესე იგი, მითითება პოზიციის არის აი ეს, ანუ მინჭების დროს ვაკეთებთ ხოლმე და თუ გინდა მიუთითოთ ეს ფუნქცია რამე ცვლა თქვა და გარდაქმნათ ის ცვლადის მეორე ფუნქცია. Ну, ეს კიდევ სხვა თემაა. მოდით ახლა ცოტა კიდევ ვნახოთ სხვა ვარიაციები. აი, რა შეიძლება კიდე აქ ითქვას? პრინციპში აქ ინტეჯერ აი ამ ფუნქციების ადგილას არავინ ხელს არ გვიშლის. საკუთარი ფუნქცია რო ავაწყოთ, ხო? ჩვენი ფუნქცია გვაქვს, თქვა რაღაცას აკეთებს. მოდი გავაკეთოთ, დავწეროთ, აი დავწეროთ საკუთარი ფუნქცია, თქვა def. რას აკეთებდეს? აი თქვა აყავდეს კუბებში. მნიშვნელობები აყავდეს კუბებში. Ну, თუ გინდა ახლა მაინდა-მაინც კუბებში ავიყვანოთ, მაშინ აქ სტრინგები ჯერ დროებით ჩავხსნი. ან კიდე ერთ დატას გამოვიყენებ, არ არის პრობლემა. Numbers 2 იყოს, ხო? ესე ავიყოთ. Numbers 2. ხო? აი ესე. ეს იყოს numbers 1. აქ იყოს უკვე ინტეჯერები, გარდაქმნილები. Ну, გავიმარტივოთ გზა. გავიმარტივოთ საქმე, ასე ვთქვათ, და აქ ჩვენი ფუნქცია აკეთებდეს კუბში აყვანას, ვთქვათ, ხო? აი ვთქვათ cube დავარქოთ სიტუაცია. ან სხვა რამე დავარქოთ, რაც და x-ი მივაწოდოთ და დავარეთორნოთ x-ი აყვანილი მესამე ხარისხში, ხო? აი ესეთი რა. ხოლო აქ უკვე ამასაც მოვშლი დროებით ხელს რო. აქ უკვე მე ფუნქციაში მე მიუთითებ ჩემ ფუნქციას. ჩემ ფუნქციას გვია cube. აკად დაკვირდით ჩხილებს არ წერ, გაშვება არ მინდა, მითითება გავაკეთე ამ ფუნქციის ჩვეულებრივად, აი პირველი არგუმენტის პოზიციაზე. შემდეგ numbers story data მიუთითებ და numbers 2. აკაც იგივე სიტუაცია დაგენერირდება, ესე ვთქვა, გენერატორს მივიღეთ საბოლოო ჯამში და ჩვენ გვინდა გარდაქმნა თქვა CIA-ში. აი CIA-ში მინდა გარდაიქმნას იმ გენერატორის შედეგი და ნუ დაიბეჭდოს ეკრანზე. ესეთი ლოგიკა. გავუშვათ და ვხედავთ აი გარდაქმნას კუბებში ამ 4-ვე რიცხვის, ხო? ასეც შეიძლება, მაგრამ ნუ ხშირად თუ ასეთი პატარა ფუნქციებია და რთული ფუნქცია არ არის, ასე არაკეთებენ ლამბდას გავლით, ხო? ლამბდა ფუნქციის გავლით. მოდი ამას დავტოვებ, მე მაინც დავაკომენტარებ უბრალოდ ეს, რომ ხედავთ, რომ ასეც შეიძლება. აი მაგალითად აქ ცალკე ფუნქციის მაგივრად შეიძლება ასეთი რამეს გაკეთდეს ლამბდა ფუნქციის ორგანიზება. ლამბდაზე მე ვისაუბრე, ასევე საბაზისო კურსში არის ცალკე ფუნქციების თემა, სადაც შეგიძლიათ ნახოთ რა არის ლამბდა ფუნქცია. აქ პირდაპირ დავწერ ლამბდა. ლამბდა ფუნქცია. აქაც იყოს x-ი და აქ x-ი აყვანილი, მოდით ახლა კვადრატში იყოს, თქო. აი ანონიმური ფუნქცია გამოვიყენე, აი ამ ფუნქციას, ანონიმურ ფუნქციას, არაკლასიკურ ფუნქციას აქვს უნარი გარდაქმნას მიწოდებული მნიშვნელობა კვადრატში, ანუ a კვადრატოს a ფაქტიურად კვადრატში აიყვანოს. და აქაც ვხედავთ აი გარდაქმნილ CIA-ში ამ ელემენტების კვადრატების მნიშვნელობას. აი ესეც პრინციპში გაკეთდა და ხშირ შემთხვევაში არის ესეთი ილეთი, რომელსაც იყენებენ, აი მაგალითად თუ გვინდა ერთბაშად შევიტანოთ მნიშვნელობები
და აი რიცხვით იმშულობებს შევიტანოთ დაშორებით ერთბაშად, ერთ სტრიქონში და მანდვე ვთქვათ გარდავქნათ ინტეჯერებად. Ну, შეგახსენეთ, რომ ახლა ინფუტის დროს, როდესაც ინფუტ ფუნქციას ვიყენებთ პითონში, რაც არ უნდა რიცხვები ვწეროთ, დეფაულტად, ხო, მაინც string ტიპით შემოდის. Ანუ ეს 10-იანი ძრო დავწეროთ, აი string ტიპია, ხო? ცალკე დამატებითი გარდაქმნა ჭირდება და ჩვენ რა გვინდა? ჩვენ გვინდა ბევრ ამ რიცხვს დავწერთ დაშორებებით, აი space-ები ვთქვათ. Და გადავატაროთ, ესე იგი, ეს გარდავქმნათ, ეს მიიღოს ფუნქცია ამ ეს ყველაფერი, ყველა მნიშვნელობა ცალ-ცალკე გარდაქმნას ინტეჯერებად და თქვათ სიაში ჩააგდოს. აი როგორ გავაკეთებდით ამას მაგალითად. Მოდით ამასაც დავა კომენტარებ, ხელს რო არ გუშლიდეს, ხო? ეს მომენტები განვიხილეთ და აი თქვათ values თქვათ რაღაცა მნიშვნელობები და როგორ შეიძლება გაკეთდეს ეს ყველაფერი, ოღონდ map ფუნქციის გავლით. Map ფუნქციის გავლით შეიძლება ეს გაკეთდეს შემდეგ ნაირად. Map ისევ და ისევ გარდაქმნილი ფუნქცია გვინდა ინტეჯერი, ანუ ინტეჯერებად გვინდა გარდაქმნათ, შემდეგ წერთ პირდაპირ input ფუნქციას თქვათ. Enter number თქვათ, ხო, numbers თქვათ, ნალუბიჩი გვინდა, ხო, დაშორებებით. Ესე იგი, მაგრამ როგორ გვინდა, ესე იგი, დაშორებით კიდე რამდენიმე მნიშვნელობა, ან ბევრი მნიშვნელობა გავწეროთ. ამიტომ ბევრი მნიშვნელობა ერთ კონსტრუქციად კი არ მიიღოს, არამედ დაჭრას დაშორებების მიხედვით. ან დაჭრას აკეთებს split ფუნქცია, როგორც გახსოვთ, ხო? ესე იგი, რა მოხდება აქ? Input-ით, რა თქმა უნდა, შეტანას განახორციელებთ ერთ ბაშად დაშორებებით, შემდეგ მოხდება დაჭრა დაშორების მიხედვით და რაც დაიჭრება, მას თავზე გადაეტარება integer ფუნქცია, რომელიც ამ სტრინგებს, ამ შეტანილ რიცხვებს string ტიპით გარდაქმნის integer ტიპად. Integer ტიპად. საბოლოო ჯამში მოდით ეს ყველაფერი ჩავაგდოთ სიაში. აქვე გავაკეთოთ, აი ესეც ხო შეიძლება. აი ესე გავაკეთოთ და ვნახოთ აბა values-ში რა სიტუაცია გვაქვს. გადმოვიდეთ აქ. Da, o să o tot gaușot. Hai, ce vi gonot rițcui, tocat 3, 4, 8, 9, tocat, nu, ragața mișulobe 14, tocat da așa. Ho, hai da șorobit. Gaokete da vaci enters. Daiciră pitorma ეს ყველაფერი input-ებში, რაც ყოშეტანილი, გარდაქმნა ინტეჯერებად და შემდეგ სიაში დაანაწილა. Და ეს ჩვენ გავაკეთებთ map ფუნქციის დახმარებით. Ну, უმეტეს წილად map ფუნქცია უბრალოდ გასამარტივებლადაა საქმე, თუმცა ამის ალტერნატიულად ესე იგი ორგანიზებაც შეიძლება, მაგრამ აი map ფუნქციის ძირითადი დანიშნულება გვიმარტივებს ხშირ შემთხვევაში გვიმარტივებს აი ესე დამუშავებას, თუ გჭირდება ესე იგი ფუნქცია გვაქვს, რომელსაც უნდა დაამუშავოს მიწოდებული data და მთელი data რა მოგეთ რა თქმა უნდა. აი ესეთი ლოგიკა. ცოტა განსხვავებულია ფილტრების ფუნქცია, მოდით ესე ესეც დავკომენტაროთ და ფილტრ ფუნქცია განვიხილოთ. Filter ფუნქცია თვითონ, აი თვითონ კონსტრუქცია ხო, ნუ წერთ ესე აი უბრალოდ filter, შემდეგ ფუნქციას უთითებთ, ფუნქციის სახელს. ისევ და ისევ გავიმეორდები, რომ ჩხილები საჭირო არ არის, გამოძახება მისი საჭირო არ არის, უბრალოდ მითითება საჭირო. ეს მნიშვნელოვანი მომენტია და გავიწყდეთ და შემდეგ iterable ობიექტები, ნუ data საბოლოოში iterable ობიექტები, სია, კორტეჯი და რაც არის რა. მაგრამ იდეა რაში, ესე იგი, ეს კონსტრუქცია თვითონ აქ ახლა ეს მუშაკოდი ჯერჯერობით არ არის. ამ ფუნქციის იდეა მდგომარეობს იმაში, რომ აი ეს ფუნქცია, ანუ აქ პასუხად დაბრუნდება არა აბსოლუტურად მთელ დატაზე ამ ფუნქციის მუშაობის შედეგი კი არა, ასე ვთქვათ, არამედ მხოლოდ ის data, რომელიც true არის, რომელშიც მივიღეთ ჭეშმარიტება, ასე ვთქვათ, ანუ ეს ფუნქცია რო დამუშავდა ამ იტერირებად ობიექტში, რაც არის მოკლედ თქვა სიაში პირველ ელემენტზე მოხდა დამუშავება და თუ დაბრუნდა true, ის ბრუნდება პასუხში. Თუ false დაბრუნდა, ის არ ბრუნდება პასუხში. ესეთი მომენტია. Вот ნახოთ ახლა მაგალითები და მიხვდებით რაზია საუბარი, ხო? აი თქვა ну, ავიღოთ რაღაცა ან result ავიღოთ აქაც. Result თქვა. Да, დავწეროთ filter და ნახოთ რა, აი მაგალითად მაქვს რაღაცა data, აი data სადღაც გქონდა, აი ეგერ არის, უკვე რო არ შევიტანო. თქვა, მარტივი რაღაცა ნუსხა, integer რიცხვების ნუსხა. და მე მინდა, ესე იგი, ამ result-ში მოთავსდეს მხოლოდ, ну, თქვა, კენტიან ლუცი, აი იყოს კენტი მნიშვნელობები. მხოლოდ კენტი მნიშვნელობები გვინდა. ესე იგი, filter ფუნქციით ჩვენ რა შეიძლება გავაკეთოთ? დავწერ აქ lambda-ს, ასე.
ავიღებ თქვა აქ X-ი და როგორ ითლება ესე კენტი თუ მიწოდებული რიცხვის რიცხვს გავყოფ 2-ზე და ის თქვა ნაშთს აბრუნებს ხო ერთი საათი მაშინ ესე კენტთან გვაქვს აქ თუ ნაშთს არ აბრუნებს მაშინ ლუსთან გვაქვს აქ ეს აუბარია 2-ზე გავყოფის დროს ხო ესე იგი ეს ფუნქცია პირველი არგუმენტი ფაქტიურად ეს ლამბდა ფუნქცია გამოვიყენეთ და data თვითონ მივაწოდოთ numbers 2 ხო ეს საბოლოო ჯამში აქაც ბრუნდება გენერატორი, ან ნახოთ პირდაპირ. პირდაპირ თუ ვეცდებით რეზალტის დაპრინტვას, მივიღებთ მსგავს შედეგს, რაც მეფის დროს ჰქონდა. აი ფილტერ ობჯექტი და მოკლედ გენერატორია. Ну, აქ ისევ და ისევ next-ს თუ გამოვიყენებთ იტერატორით, თუ ესე იგი თუ გავაიტერირებთ, აი პირველ next-ზე პირველი პასუხი იქნება, შემდეგ ბევრი next-ი თუ გვექნება. შემდეგი და ასე შემდეგ. Ხო, აქაც ციკლი დასაშვებია, ხო? აი მაგალითად for item in result print item. აქაც ციკლი დასაშვებია, ანუ ძალიან საკმაოდ მსგავსია მეფის და შეგდეთ 1 და 3 კენტი რიცხვები დააბრუნა და მოკლედ მივიღეთ ესე იგი დაუარა ამ ფილტერ ფუნქციამ გარკვეული ლოგიკის მიხედვით ამ დატას და სადაც თრუ დაბრუნდა, სადაც ჭეშმარიტება დაბრუნდა, ის წამოიღო პასუხები. Ну, აქ ესე იგი მეფში აბსოლუტურად ყველას დაუარა, ხო? მე ყველას მთელ მონაცემებს დაუარა. აქ უკვე სადაც ჭეშმარიტება მარტო იმას დაუარა, გაფილტრა, ესე ვთქვა. მაგრამ ფილტერ ფუნქცია იყენება ხშირად უფრო ესე იგი უფრო რთული ლოგიკის ასაწყობად, ხო? და მოდით ვნახოთ ახლა ერთ-ერთი ესეთი რთული ლოგიკა. ამასაც დააკომენტარებ აქ. და ვაწყოთ თქვათ შემდეგი რამ. აი მაგალითად გვაქვს რაღაცა ნუსხა. თქვა დედაქალაქები, ხო? მარტო რიცხვებზე რო არ ვმუშაოთ, ეს ნუსხა მოწოდებული გვაქვს და აქედან ესე იგი მომხარებელს შეაქვს კიდევ ქალაქები უბრალოდ და ესე იგი შეტანილ ქალაქებში თუ იპოვა პროგრამამ დედაქალაქი ის შეინახოს და შემდეგ გამოიტანოს ის არი თუ არ არის დედაქალაქი ნუ მაშინ არაფერს არ გამოიტანოს ანუ მომხარებელს შეუძლია ნებისმიერი ქალაქი შეტანა მაგრამ ნებისმიერი ქალაქის სიით გამოტანა არ გვაწყობს გვაწყობს ხოლო დედაქალაქების გამოტანა დედაქალაქს თუ იპოვეს მაშინ ესე იგი ეგე მაშინ დაждდება ჭეშმარიტება. თრუ და აი ფილტერ მომენტიც გამოგვადგენა. Ну, ჯერ რას ვიზამ, ჯერ ავიღებდი, დავწერდი ფუნქციას, რომ check city თქვა, ხო? check capital თქვა. თუ დედაქალაქებზეა საუბარი, ხო? აქ city გამოგზავნოთ, ხო? არგუმენტად. და რას ვიზამდი მე? Ну, თუ ვიძახით, რომ აი დედაქალაქებიო, ხო? რაღაცნაირად შევამოწოთ, და უნდა მივა სადღაც გავწეროთ ხო დედაქალაქები რა არის პიტონ რაიძის ახლა ჯერჯერობით ამ დონეზე არ არის ასული ხო პიტონი და სხვა აინებიც რომ ავტომატურად იწოდეს დედაქალაქები რა არის სოფლიოს მასშტაბით მაინც შესატანი ეს ინფორმაცია და მე თქვა მე შევიტან იმით seed თქვა შეგვიძლია სხვა ისინი სხვა კონსტრუქციებს გამოვიყენოთ მე seed შევიტან თქვა იყოს სია და ნუ დავწეროთ აი ფილისი მაგალითად ხო თქვათ რომი კიდე რომელიმე რა ვიცი იქ ანკარა თქვათ თურქეთის და ქალაქი ხო აი მადრიდი იყოს თქვათ ხო ეს მაინც და ასე შემდეგ ახლა მე ყველა დედაქალაქს რა თქმა უნდა არ ჩამოვწერ ეს შეიძლება სხვადასხვა პარსინგით მი გაკეთეთ ეს შევიდეთ კონკრეტულ რესურსზე ინტერნეტში დაპარსოს პროგრამა ჩამოყაროს ეს ყველაფერი სიაში განათავსოს მაგრამ ეს დამატებით მოითხოვს დროს და ახლა მე მაგაზე არ გავჩერდები შეგზიად დამოკიდებლად გააკეთოთ სხვა შორის გავს იდეები სხვა ვიდეოებშიც მაქვს ნაჩვენები როგორ შეიძლება პარსინგით გაკეთდეს წამოღება უკვე შეტანილი ინფორმაციის თქვენ ხელით რო არ შეიტანოთ მოკეთ განსაზღვრეთ რაღაც დედაქალაქების ნუსხა და ახლა ჩვენ გვინდა რა რომ რაღაც შემოწმება გავაკეთოთ ესე იგი if შემოტანილი city თქვა თან ავიღოთ რა იცით capitalize რატო ანუ შეიძლება user-მა შემოიტანოს დაბალი ასობგერებით ხო და აქ ჩვენ ახლა რაც გვაქვს ნუსხა data-ს რასაც ვადარებთ პირველი ასობგერა ყოველთვის დიდია დედაქალაქის ხო შესაბამისად აქ პატარა ასობგერები შეიტანს სულ დიდი ასობგერები თუ შესაძლებულად აღარ აქვს მნიშვნელობა იმიტომ რომ ეს მეთოდი გარდაქმნის user-ის მიერ შეტანილ ქალაქს სწორ ფორმატში ასე ვთქვათ ხო ხო, ესე იგი შედანილი ქალაქი უდრი არის in, ხო, in capitals. არსებობს, ესე იგი ამ ნუსხაში. ხო? მაშინ დააბრუნოს თვითონ
City, tu sor formati, tai se capitalize. Da, pravim, abrunem ce și martiva, sa atka unda, da, ICT garda. Cargi, da, cuiva trahteva, cuiva trahteva, șem de giram, și rezult, cot. Și de gibi, și de gibi, și filter funcție, gamo i renot, da, ca și o lot, șueni funcție. Mi utitet, arga, gașuiva, anu, ICT, cile biara, anu, uite, așa, întoși. Mi utitet funcție, romeliz da mușaj, da, aka ragwinda, aka gawake tot, rad spit, user ma unde șeita nos, po input i gawake tot pare. Enter, let's city. Ho, ta barem ragawake tot, ti cit, iert strikon și roi gosesc, la perișeta ni lida da șoreule, ei, split ice. Ile tiroga mă uigem, trațui la parachet. Sabalo, jam și aca trat ca unda generator obiecti da brunde bada, ce în guinda, la gata ne retis garda cu natco, modit ima și garda garda cu sia și ca oga. List. Results. Da, gui kneba sia. Ogon holo de da kala kevis. Nu, rat ca unda, sire nu scha de da kala kevis, sub plio mașta. Magram idea sa o rodut gasa kevis. Naho tava, ga ușuat, sigi șema, ca și șema, batum și evitane, da, așa vrem. Poti și evitane, ho. Kide Madrid și evitane, ho. Madrid, Milan și evitane, Milan, era de da kala. Kide Rakonda Čvenik, Tbilisi, Tbilisi, Kneba, da. Da, așa și am de căcă, arăc mișelul. A câte n-am nuschi de nesigi, am filtr puncții, tikneva, gădăți de buli, nesigi, ceni puncția, ga filtraus, data, simiz da mihedit, tu ra logica zua ca cați copil am șapte poșii. Ai să ti sac. Scoate și ori sac me ganzra, ha, șevitan, kidi ai patara sobgerevit. Ai poti, e să-i da, ai Madrid șevitan. Atara subgerevi, specialul atroș, am atroș, ai capitalized tema. Dat pili, sa e tot șevitan, sub didia subgerevit. Tbilisi, ai se ulat userul. Da, ce e tenter, se da rascuida, Tbilisi, da, Madrid, anu, eseni, fata șoris, ac, es momenti, anu, șaos, pirda pe ce ulibru a City și uzeu da obrunot, holo, ac, sorat, sorat, amis da mihedit, sorat, amokripa is kalakebi, romlebit, de de kalakatit, dar în ce ai poti Milani batumi, dar șem de că se nici era. Anu, filter funcții zidit, adi danici nu leba, are factură, ba filtrua, ragat logic, ismi heduit, da, tu tru brundeva, tu ce șmartia brundeva, ok, izgoați cost, tu ar brundeva, da, nu, mașin, mașin, se igi, ar să arperi brundeva, am rezolt, și anu, șede gebis, cam opilevaș. Poate și ori să acme iar mitcos, tu ginda, ta ca mi-i rot, capitalizit, ai scoat, sota, da, mogi devla tipicret, dacă cu mirebuli datis, șem de postul da mușa pe șelebă gachetes, da, abat cu cantitul în gachetes, cu e martivi amis gachetes. Tak i derti momenti rats minda od kvarta gachuinut, da, uite, da, absolut, spata la tema. Și e, șeleba i se romo filter, da, me funcție bi, tu ai ce auzau, tragați-ne, ce auzau, tragați-ne. Da, ai egeti ram rogava că tot ai guacus, tot quat, isev da isev, tot quat guacus, useris mier, șetanili, ricuebis nusha. Es ricuebi automatura, garda ocnat, integere și tot quat, an floci, rogurs gai garda, da, e cu integere și da, șemnec filter puncții, gau filtrot, tot quat lucebze, holot lucebi, ios. Se ghe da maxorebul, șetanele si așe. Vreau construcția rouna, ta crat, ca unda scoahe hita cele, v-am zgagat eu, magram. Ca o RTN, pahla me filter da, me puncție, se rogor ga o gete de mus. Results. Ai tu ca da, uite, hot me puncție, ho, me puncție și ram indeva, me puncție și minde rogar, dacă ne-am ochte sintegere și aca input funcție, guac da, enter values. Ac, ca splitot, ca vhlichot, ca să-ți cuat, tașore, bismi credit, es funcția, es egi, garda, cum este integere, da, mu am zades, magram, cu el, șetanele, mi-e și lubă, chiar mi-e da, mi-e integere, dar am holot, luce, bimi. Da, a, cu cum e mai filter, smovi, man, filter, funcție, dau țărțin, da, țin, razgava, că te vdi. A, cu cum e, și de logica, dau s-o am de, egi, es meuri argumentat, mi-e zis, a, chide, pirul argument, logica, ra, nu-i fost. Ai ducat lambda zgamul genep, lambda funcție, anonimul funcție, lambda.
იყოს x-ი და ლუწების შემთხვევაში როგორ ვიზანდი x-ი, აი ესეთი გაყოფა 2-ზე, თუ გვიბრუნებს ნაშთს არ გვიბრუნებს, მაშინ დაბრუნდება true. Ანუ აქო იქნება რაღაც რიცხვი შემოტანილი. Stringები იქნება შემოტანილი, მაგრამ map-ი გარდაქმნის და მოგვაცდის როგორც integer-ებს, ხო? ხო და ამ integer-ებს გაყოფს 2-ზე. Нахаус ახან ნაშტი არის თუ არ არის, თუ ნაშტი არის არ გვაინტერესებს, თუ ნაშტი არ არის, ესე იგი ლუტსთან გვაქვს საქმე და ნუ აი ეს ლუტსი მნიშვნელობით დაბრუნდება რეზალტში. Მოდი თუ ნახოთ და შევიტანოთ ეს ყველაფერი, თქვათ ისევ და ისევ CIA, ან კორტეში, ახლა CIA-ები რო არ გიგონოთ მარტო რეზალტს. თქვათ კორტეში შევიტანოთ, თაფლში შევიტანოთ. ესეთი ჩახლართული კონსტრუქცია შეიძლება. გავუშვათ print რაღაცა გამორჩა ფრჩხილი. ფრჩხილი გამორჩა, აქ ხო, აი ამის ფილტრ ფუნქციის ფრჩხილი დამაკვდა. Ну, არა უშვებს, იქ ხა სინტაქსური შეცდომა. გავუშვათ, ესე შევიტანოთ რაღაც მნიშვნელობები 53, თქვათ 12, 13, თქვათ 68, თქვათ 99 და ასე შემდეგ, არა მნიშვნელობა, ხო? ესენი პირველ ნაბიჯზე შედის როგორც სტრინგები input ფუნქციის map დაამუშავებს ინტეჯერად გარდაქმნის, შემდეგ ფილტრი დაივლის და გარდაქმნის ყველა ამას, გარდაქმნის კი არა, უბრალოდ ამოკრიფავს მხოლოდ ლუწებს. Და რასაც ხედავთ მართლაც 12 და 68 ლუწი რიცხვებია, დანარჩენები კენტი რიცხვებია. ესეთი ჩახლართული ლოგიკა. დააკვირდით კიდევ ერთხელ კონსტრუქციას, ამათი გაერთიანება და მრავალსართულიანი კონსტრუქციები შესაძლებელია, მაგრამ ახალ ზედმეტობას არ ვარ გაქო. მერე კოდი რთულდება და კითხვა მისი აღქმა რთულდება საკმაოდ, თუმცა შესაძლებელი კი. კარგი, სულ ეს იყო იმედია გასაგებია თქვენთვის ახლა ფილტრისა და map-ის map ფუნქციების ძირითადი განსხვავებები, ახლა არის კიდე იქ რაღაც ნიუანსები, მაგრამ ძირითადები ეს არის. და უმეტეს შემთხვევაში ეს ფუნქციები გვეხმარება გვიმარტივებს გარკვეულ ოპერაციებს და საკმაოდ კარგათაც გვიმარტივებს. ამით დავასრულოთ ეს თემა და შემდეგში კიდევ საინტერესო თემები განვიხილოთ. დროებით.